სამ თანამემამულეს. ძალიან ჩვენ ერთად მივდივართ ბრძოლაში ახლა 27-ში და ჩვენ წავალთ მომავალ ბრძოლებში ერთად. როგორც პოლიტიკურში, ისევე ეკონომიკურში, ისევე წარმატების ბრძოლაში. ბრძოლაში, რომელიც ამ ქვეყანას გახდის განსაკუთრებულ სამაგალითოს და საამაყოს ჩვენთვისო. ჩემი როგორც კანდიდატის და ჩემი მეგობრების როგორც პოლიტიკოსების მოგება ამ მოგებას ფასი არა. ამ მოგებას ფასი არა თუ არ იქნება ძალიან აქტიურად, ფაქტიურად აგიტატორად ჩართული თითოეული თქვენთაგან. თუ არ დაარწმუნებს თითოეული თქვენთაგანი სხვა ადამიანებს, რომ ეს არის ქვეყნისთვის სწორი გზა. მაშინ მოგებას აღარ ექნება ის ძალა, აღარ ექნება ის ინერცია, რომლითაც მომავალში უნდა მიმოძრაო. მოსაგებად არ გვინდა ჩვენ, უბრალოდ. ჩვენ გვინდა მოგება იმისთვის, რომ მე ძალიან წარმატებულად წავიდე. ამიტომ ძალიან მინდა, რომ ეს მოგება იყოს შთამბეჭდავი. მინდა უბრალოდ ჩემთვის არა, მინდა იმისთვის, რომ ქვეყანა იყოს ძლიერი. ამისთვის მინდა, რომ ყველანი ძალიან აქტიურად იყოთ. ჩვენ ახალის განმავლობაში იაროთ და ელაპარაკოთ. დაარწმუნოთ, გაფანტოთ ჭორები, გაფანტოთ ის ბინძუ სიბინძურე, რასაც ჩვენ შორის თესავენ. იმიტომ ჩვენ შორის არ არსებობს დისტანცია, სადაც შეიძლება გაჩნდეს ბზარი. და აქედან გამომდინარე, მინდა რომ იყოთ ძალიან აქტიურები. ძალიან ძლიერები, მობილიზებულები. რეგიონს გააჩნია უზარმაზარი პოტენციალი, ჩვენი სკოლამ კარგად ვიცი, აქაურობებს სოფლის მეურნეობის დიდი შესაძლებლობები, ასევე ეს არის შესაძლებლობები ტურისტთა მიმართებაში. ამავე დროს ეს არის ყველაზე საინტერესო რეგიონი იმ თვალსაზრისით, რომ აქ ჩვენ ვახერხებთ, რომ მრავალეთნიური და მრავალრელიგიური საზოგადოების მოდელი შევქმნათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო ჩვენთვის, არამედ თუნდაც სხვა ქვეყნებისთვის, რომლებიც გვიყურებენ და ხედავენ, რანაირად შეგვიძლია ჩვენ ერთდროულად ვიცხოვროთ მრავალი ეთნოსის და რელიგიის წარმომადგენლებმა და შევქმნათ ერთიანი სახელმწიფო. ამ თვალსაზრისით ჩვენ ვისაუბრეთ იმ მომავალზე, რომელიც ერთად უნდა დავგეგმოთ და იმ პოტენციალზე, რაც გააჩნია რეგიონს. დღეს გაიმართა ახალციხეში ქართული ოსნების პრეზიდენტობის კანდიდატთა შეხვედრა ბატონ გიორგი მარგველაშვილთან. ხალხი აურაცხელი რაოდენობით მოვიდა დარბაზი, როგორც ასეთი სიტყვაზე დარბაზი თეატრის მიმდებარე ტერიტორია შეივსო. ძალიან მოხარულია ხალხი, სიხარულით აჟიოტაჟით შეხვდა. რაიონებიდანაც ჩამოვიდნენ სურველები ახალციხის წარმომადგენლების და გულშემატკივრობთ გიორგი მარგველაშვილს საპრეზიდენტო არჩევნებში გავიმარჯვებთ. რომლის მერეც მე დავჯდები თბილისში. ის პოლიტიკიდან მიდის, მაგრამ არ მიდის საზოგადოება. მე შემიძლია გითხრათ, რომ იმის გორჩი როგორც მისი მეგობარი, როგორც მისი მრავალწელი ერთად ავართ და დარწმუნებული ვარ, რომ არის პირველი კანდიდატი ქართული ოცნების კოალიციის. თვითონ მე პირველში მე მენდოს უნდა გამხდარდეს ხელისუფლება და მარგველაშვილი არის საუკეთესო ვარიანტი, რათა კოალიცია შეკრას მეტად, იმიტომ რომ ცნობილია, რომ ბატონ ბიძინა პოლიტიკიდან მიდის და შესაბამისად კოალიცია უკვე მოუწევს უკვე ავტონომიურ რეჟიმში მუშაობა. ამ ძალიან მნიშვნელობა აქვს. ამიტომ ჩვენ ესეთი კანდიდატი, ესეთი პრეზიდენტი უკვე კანდიდატი კოლაპარაკერა, რომელიც კიდე მეტად მოახდენს კოალიციის კონსოლიდაციას სულ ცოტა საპარლამენტო არჩევნებამდე, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მას აქვს საშუალება უკვე გაამთლიანოს ხელისუფლება, არა მარტო კოალიციას ლაპარაკ უკვე, ალბათ ხელისუფლება გაერთიანოს.